რევოლუციას! მოწინააღმდეგე კლასებს! მოწინააღმდეგე ჯალებს! ჩემი მატერიალისტური თვალსაზრისით. მატერიალური თვალსაზრისით. იყო ომობა, იყო სიბნელე და უნი. იყო სიბნელე და უნი. მაგრამ მტერი არის და კბილებაზე, ხეხებაზე, ჩქილებაზე შეიარაღებული კბილებითა და ჩქილებით მოიწევს ჩვენსკენ. უნდა მოსწონს ჩვენი მოლომოვანი, უნდა დაგვიპყროს, დაგვიმონოს. ეს სრულად უნდა დახვედრა. ბიჭო, რევოლუცია მე ტანჯის მეტი რამ არ გვინდა. ჯერ იყო და ქვეყანას რომ ეძინა, მაშინ ვხიზნობდი მე. ახლა არის და ისევ ხალხს უნდა ვემსახურო და ვიტანჯო. თქვენ რა გერეყვეთ? ბრძოლის მერზე რო დავეთ.